მოგესალმებით მეგობრებო, ისევ მე ვარ ქართველი გეიმერი და დღეს ჩვენ გავაგრძელებთ Minecraft-ის თამაშს. ეს არის უკვე მეხუთე Minecraft-ის ნაწილი. წინაზე მე თქვენ გაჩვენებთ life hack-ი, ოღონდ ახლა ერთ რამეს ვიტყვი, გუშინ დამავიწყდა მაგის თქმა, ანუ მე ეგ არ მომიფიქრებია, სხვა ერთმა ვიღაცამ მასწავლა. და მადლობა დიდი იმას, ვინც მასწავლა ეს life hack-ი, უკვე აღარავის არ გაუჭირდება. ნუ ფერმაც გაჩვენეთ, ჩემი დამთავრებული სახლიც გაჩვენეთ და მოდით დღეს ჩვენ წავიდეთ cave-ში. ავიღოთ ესა, ესა, ყოველ შემთხვევაში ესა და ბლოკები ესეც, ესეც და თორჩებიც. ხე წუწ. მოდი crafting table-ი და ერთი ასე გავაკეთოთ და ავიღოთ ეს. აი ეს რამ აი ეს ხეც ავიღოთ ყოველ შემთხვევაში. და პური დამავიწყდა, პური. პური სად არის? პური პური მახსოვს? არა, მაგ პური ახლავე გავაკეთე. так. მაშინ crafting table-ი უკან დავდოთ. და ნუ კაი, კიდევ ერთს 9 პური მეყოფა მაინც. ქუალი ჩავდოთ. ასე. და წავედი. კიდევ ნუ ფარი გავაკეთე და არ ჩაჯდა მხოლოდ ესა მაქვს ჯერ. მეტი აღარაფერი არ გამიკეთებია. წავედით. ესეც ჩვენი cave-ი. მოდით ასე გავაკეთოთ. ოპ, ოპ, ოპ. ახლავე გაჩვენებთ პარკურს. პარკურ, მიწა დამავიწყდა. აი, ქვა ვიხმაროთ. ოპ. ოპ. ექსპერტ. ასე. და აი კიბესავით გავაკეთოთ. რომ მერე ამოვიდეთ. ოპ. ოპა, უკვე ქუალი გვაქვს. ავიღეთ. ოი, დედა. რა ხმა იყო, თქვენც გაიგეთ? იმედია მომეჩვენა. და-და-დამ. მეთქი რა მოხდა? აი თუ ეგრეა ეს დავდოთ ასე. დავკრაფტოთ ჯოხები. PKX-ი. მოდით აქეთ წავიდეთ. ასე დავდოთ. ვაი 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 ვაი. ის წყლები ზოგჯერ ნერვებს მიშლიან cave-ში, ანუ cave-ში კი გამიგია წყალი როცა არის, მაგრამ ნერვებს მიშლიან მაინც. ე რა ტანელი სახით აქ ქონება მოთამაშე იყო. ალელუია, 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 ალელუია. მეორე. აი, გოლდი მინდა რომ გვიპოვო. ან დაიმონდი უფრო არ მინდა ვიპოვო. ოპა. ოპა, რა ადგილი გვაქვს? ოპა, რა ადგილია?. უა! გული გამიხექე. ნა, ნა. მოდი აბა. ნა. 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 ჰა ჰა. ჰა ჰა ჰა. ჰმ ჰმ ჰმ. დახვი, დახვი. ა მეთქი რედსტოუნი არისო. ნა. ნა. სკილ! ნა, დახვი. ეგ არის. მოდი, ქვა აქ რა ქვა. მოდი კვალი აქ ინვენტარში გვქონდეს. так, ასე გავაკეთოთ. უკვე 6 წუთია რაც ვიღებ. ოპ, კოორდინატები 1400 1415 20 უკვე 11. საკმაოდ შორს კი მივდივართ უკვე. Gold! ბიჭო რა გამიმართლდა, თან გამიმართლდა, თან არ გამიმართლდა, არ გამიმართლდა იმით, რომ Iron pickaxe ახლა არა მაქვს. აი, თორჩებს არ მოვაშორებ, უკან წამოსულ ისას, იმიტომ რომ ნუ ვიპოვო ის გოლდი ისევ. რა გამიმართლდა, გამიმართლდა საკმაოდ. და უკან და მოკლედ ახალი ჰაკი ვიპოვე მეგობრებო, ყოველთვის რამეს თუ ეძებთ იმიდან, მაგალითად მე რკინებს ახლა ხომ ვაგროვებ, ვეძებ, ანუ არც ხო და უნდა გეცვათ რამე უნდა გქონდეთ რკინის, ან უნდა გეცვათ რამე რკინის, რომ რკინა დაინახოს და თქვენთან მოვიდნენ. რა ზაღო. მოკლედ, აი ამ თორჩსაც მოვაშორებ და აი ამას მოვაშორებ მარტო, всё. მეტი აღარა. აი ზემოთ ავიდეთ, თუ გამოჩნდება ზემოდან სინათლე. ოჰო, მივხვდები პირდაპირ იქვე რომაა თორჩი. მოდი დედა. მოვკვდი ბრატ, შენს გამო. ო ეგ არის. აბა აქ თორჩი? აი, კრუგი დავარტყი, მეც კაი არა ვარ. მღამდება გარეთ, დავუჩქაროთ დროზე. გავტეხეთ. დდრ. ოპ. ასე. ოპა. აბა რამდენი? 33 რკინა საღოლმე. ო, ჩემ აზრი მაქვს ახლა იქით წავალ. აი ამ გზის ში მოვაშორებ თორჩებს. და იქ თუ მოკლე გზაა, იქ იქნება თორჩები. და მეტი თორჩი კი მექნება, აი, ოღონდ იქამდე თორჩი რატომ ვერ ავიღე? ეგ არის. იქამდე მივიდეთ. ო, მე მგონი უკვე მივედით იქამდე, სადაც так, ოპა, სიმნელე. ოპ. მოდი ეს ქვალი ავიღოთ. დატრან, დატრან. რა ამბავია რა არის? აქ მე მგონი გვეყოფა ქვალი. დანარჩენებს ჰო ო ჰო ჰო ო წავიდეთ ახლა უკან სახლში. აუ, პარკური უნდა გავაკეთო ახლა ზემოთ, ხო ეგრეა? იმედია ბლოკები მეყოფა. ო! ანუ აქ იმენა პარკური უნდა აკეთო. ანუ ეს აქ, ეს აქ. ო, ო! ლეონ სკელეტონმა ამ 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 ვა! ჩემი ძმა, ჩემო ძმაო, ჩემო ძმაო. აქაცაა ქევი, რატომ არ შეუმჩნიე? დროზე ქვა ავიღოთ, დროზე ქვა ავიღოთ. ჩემი კაი, საიდან გაიცი ესე დებილი? ბარემ ხო, პრინციპში. ვა! ვა! ბიჭო, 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 რა ვქნა? ბიჭო, მოვკვდი უკვე შანსი არა მაქვს რომ გადა. ბიჭო, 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 ვინმე რამეს იგებს მეგობრებო? ვა, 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 ვა. აი ამ კიპ ინვენტორზე ვიძახი. კაი, არა უშავს, მთავარია ინვენტორში დამრჩა ნივთები. პურე ჩავდოთ, ქვალი ჩავდოთ. უკვე ერთ სტაკზე მეტი ქვალი მაქვს. საღოლე. არა, ეს არა. ესა, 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 ესა. ე როდის დავკრაფტე, აღარ მახსოვს. მოდით ის დავალაგოთ აქ, ოპა! ოაუ, კრიპერი გამაკლდა. წამო, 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 წამო. კინო გამაფეთქდა ეს კიდევ გაიმე. მე ვაღადალებით. დაგეხა. არა, არა, ძროხებისგან შორს. ბრარემ მოვკლავ ასე. ნა. მოდი, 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 მოდი. აფეთქდა ტიპი სასცენო. ვაწვალე, ვაწვალე, მეთქი მოვკლავთ ხო და ვერ მოვკალი. მოდით აქ ესე გავავსოთ ეს ძირკა. ოპ, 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 ოპ. რაც მაქვს, მაქვს, რა ვქნა. ეს წყარში ჩავაგდო აქა. აი ესე, უბუბა. ამოიცადე ერთ წუთს რაღაცა მაინტერესებს. აი ეს. ნაჯახი მინდა. რაღაცა უნდა გავაკეთო. იმედი არ მოვკვდები. მოდი აბა. მოდი აბა. ნივთები რატომ არ დააგდო? ე. გამიჩალიჩა. გამიჩალიჩა ამან. ანუ მთელ ამ კესი მინდა დავკრაფტო და ვერ დავკრაფტე. დღეს მინდა აი ერთი რამე გავაკეთო, აი ცხოვრების ფერმა გავაკეთო. მოდი დღეს ერთი ავიღოთ და აი ვინმეს თუ ახსოვს იქ იყო მოდი ავიღოთ ეს ჯოხები, ღობეები, რვა ღობე მეყოფა და წავედით. ოპ, იქ. იქით ვინმეს თუ ახსოვს, წინა ვიდეოში დავინახეთ. ვა, პარკურ, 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 რატომ ვიძახი პარკურს, აზრზე არა ვარ. ან არა. დღეისთვის საკმარისია მეგობრებო. მე იყავი მე ქართველი გეიმერი და ყველას ნახვა.